წყნეთის ქუჩაზე ოჯახური კონფლიქტის დროს მამაკაცებს შორის ფიზიკური დაპირისპირება მოხდა, რომლის დროსაც ერთ-ერთი მათგანი დაშავდა, თუმცა დაზარალებულმა სასწრაფო დახმარების ბრიგადას ჰოსპიტალიზაციაზე უარი განუცხადა. არსებული ინფორმაციით, მას ტრამვები თავის არეში აქვს. როგორც ჟურნალისტებს ადგილზე ვაკებაგები საუბნო სამსახურის უფროსმა თამარ მელიამ განუცხადა, არსებული ინფორმაციით ოჯახის ერთ-ერთი წევრი არის პროკურორი, თუმცა მის გვარსა და სახელს ვერ აკონკრეტებს.